ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა ამომრჩეულთან მორიგი შეხვედრა გამართეს. დავით ბაქრაძე და გიგი უგულავა დღეს კლუბ ტრიუმფში მეწარმეებს შეხვდნენ. პარლამენტის თავმჯდომარისა და თბილისის მერის განცხადებით მათ მხოლოდ ანგარიში ჩააბარეს მეწარმეებს და მათთვის მოსახლეობის დასაქმება ან სხვა სახის დავალებები არ მიუციათ. შეხვედრის დასაწყისში გიგი უგულავამ უმუშევრობის დაძლევის, ხელმისაწვდომი ჯანდაცვისა და ინფრასტრუქტურის განვითარების აუცილებლობაზე ისაუბრა. ასევე აღნიშნა, რომ სახელმწიფო შემწეობით სიღარიბის დაძლევა შეუძლებელია და ამისთვის სამუშაო ადგილების შექმნა აუცილებელი. შეხვედრა 15 წუთის შემდეგ ჟურნალისტებისთვის დახურული გახდა. არც არაფერი დაგვივალებია, არც არაფრით გაუმასპინძლები ვართ, არც არაფერი გადაგვიცია საჩუქრად, ასე რომ ეს ხო შეხვედრა, რომელსაც მე დავარქმევდი ხალხისთვის და ამ შემთხვევაში მეწარმეებისთვის ანგარიშის ჩაბარებას, რა ხდება და რის გაკეთებას ვაპირებთ ქვეყანაში. თქვენ როგორ ძნებავთ ისე გაშიფრები? არამედ დირექტივებზე საერთოდ არ იყო საუბარი, საუბარი იყო პრობლემებზე და მის გადაჭრის გზებზე. არაფერი, ძირითადად ისეთი არაფერი, გაგვაცნეს პერსპექტივები, რა შეიძლება გაკეთდეს და ეგეთი რაღაცები.